გადავარჩინოთ ძაღლები ამ სახელწოდების აქცია გაიმართა დღეს რუსთავის მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე. Акციის მონაწილეები ქალაქის მერიას და შეპესე დებიუტს შორის დადებულ ხელშეკრულებას აპროტესტებენ, რომლის მიხედვითაც ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას უპატრონო ძაღლების წინააღმდეგ შესაბამისი ზომების მიღება ევალებოდა. Акციის მონაწილეები ქალაქის მერიას და აღნიშნულ კომპანიას შორის დადებული ხელშეკრულების გაუქმებას ითხოვენ. Დღესვე რუსთავის ვიცე-მერი акციის მონაწილეებს შეხვდა, რის შედეგადაც გადაწყდა, რომ პროგრამა დროებით შეჩერდება იქამდე, სანამ გარკვეული შეთანხმებები არ იქნება მიღწეული. Და მხოლოდ კონსულტაციების შემდეგ გადაწყდება, თუ როგორ მოგვარდება მაწანწალა ძაღლების პრობლემამ. Ცხოველთა უფლებების დაცვის საინიციატივო ჯგუფი მერისთვის ალტერნატიული გზების შეთავაზებას გეგმავს. Протестов тара адамианур дамокидებულობა ცხოველების მიმართ, რომელმაც უკვე ინსტიტუციონალური სახე მიიღო, ცხადდება რუსთავში ტენდერი, რაც გულისხმობს დაფინანსებას ცხოველებისა და მაწანწალა ძაღლების მასობრივ ხოცვაში ლეტვის ჩვენს ქალაქში და მე როგორც გადასახადის გადამხდელი, მე როგორც რუსთავის მოქალაქე მინდა ხმამაღლა განვაცხადო, რომ ჩემი დაკვეთა როგორც გადასახადის გადამხდელის ნამდვილად არ არის ცხოველებისადმი არა ადამიანური დამოკიდებულება. ჩვენ აქ გავართ, ვინც ვეხმარებით ცხოველებს პირიქით, სიცოცხლე შენარჩუნებაში ყვებავთ მათ, ვეხმარებით, თუ კი მათ სამედიცინო დახმარება ჭირდებათ და არავის არ აქვს უფლება რომ შეეხოს ჩვენს მეგობრებს. ჩვენ ვაპირებთ შეთავაზებას, ეს არის მსოფლიოში აპრობირებული მეთოდი დაჭერა, ჰუმანური მეთოდი დაჭერა, სტერილიზაცია, ვაქცინაცია და უკან დაბრუნება. ეს ეხება ჯამრთელ ძაღლებს, რა თქმა უნდა, ძალიან ავადმყოფი ძაღლები სრულიად ჰუმანური მეთოდით ევტანაზიის მეთოდი. უთება, არავინ არ უნდა იფიქროს, რომ ჯამრთელ ძაღლსაც მიადგება ევტანაზია. მათ მიაჩნიათ, რომ ეს არის არასწორი მეთოდი, აქედან გამომდინარე, მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ ხელშეკრულება შეცდეს, მე მოახსენე ხელმძღვანელობას, რა სიტუაციაც არის მათთან იყო შემოთავაზება, როგორ დავიწყოთ ჰუმანურად, ჰუმანური მეთოდებით ამ ძაღლებთან ურთიერთობა და თუ რამე შემოგთავაზებენ, იცით, რომელიც ქალაქს გამოადგება და ეს მოიტან შეტეს, ჩვენ ზათავართ. დავიწყოთ კონსტატაციებს ამ ხალხთან, როგორ გავიწყოთ პროცესი, როგორ მოუაროთ ამ ძაღლებს და ამ შეხვედრების შედეგად თუ გამოიკვეთა დადებითი სეგმენტი, რომ ეს კარგი მეთოდია, სწორი გზით მივდივართ, გავაგზელებთ, თუ არა მაშინ სხვა გზები უნდა მოინახოს კიდევ. რუსთავის ისტორიული მუზეუმი დღეს რუსურ-ქართულ ფესტივალს სრული ხმით მასპინძლობდა. ფესტივალი საერთაშორისო კულტურული საგანმანათლებლო კავშირი რუსული კლუბისა და ჟიული შარტავას სახელობის სოციალურ-კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრის ინიციატივით გაიმართა. ღონისძიება ყოველწლიურად უკვე 6 წელია პატრიარქის ლოცვა კურთხევით იმართება. წელს რუსულ-ქართულ პოეტურ ფესტივალს 13 ქვეყნის დელეგაცია სტუმრობდა. დღეს რუსთავს სტუმრობს მე-6-ე საერთაშორისო ფესტივალის, პოეტური ფესტივალის ერთ-ერთი ჯგუფი, რუსულ-ქართული პოეზიის ფესტივალის ერთ-ერთი ჯგუფი. მინდა გითხრათ, რომ ეს ფესტივალი ჩვენი პატრიარქის ლოცვა კურთხევით იმართება ყოველ წელს. გუშინ იყო საზეიმო გახსნა ამ ფესტივალის. დღეს კი რუსთავში ჩამოგზავნდნენ ძალიან საინტერესო ადამიანები, პოეტები 13 ქვეყნიდან. სხვადასხვა ქვეყნებია და ძალიან სასიამოვნოა, რომ რუსთაველი საზოგადოება გაეცნობა მათ პოეზიას. ჩვენი მუზეუმი მასპინძლობს რუსულ-ქართული პოეზიის საერთაშორისო ფესტივალს, რომელიც საქართველოს რეგიონებში ტარდება და მოხარული ვართ, რომ რუსთავსაც ეწვია ძალიან საინტერესო დელეგაცია რუსული კლუბიდან, რომელიც მთელ მსოფლიოში არიან გაბნეულები და ამავე დროს ეწევიან აქტიურ პროპაგანდას ქართული კულტურისა. რუსთავში დღეს რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენელი ვიმყოფებით ქართულ-რუსული პოეზიის ფესტივალზე. ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ქართველებს არაჩვეულებრივი კულტურა გაქვთ. ერთიანი ეროვნული გამოცდები გრძელდება დღეს. აბიტურიენტებს ბიოლოგიაში გამოცდის ჩაბარება ერთ სესიად მოუწიათ. რუსთავის მე-4 საჯარო სკოლაში დარეგისტრირებული 154 აბიტურიენტიდან გამოცდაზე ერთი არ გამოცხადა. გამოცდა მიმდინარეობდა მშვიდ გარემოში და დარღვევები არ დაფიქსირებულა. დღესვე სტუდენტებმა მე-4 სესიაზე საგრანტო გამოცდები წერეს, აბიტურიენტების მომდევნო გამოცდა ხვალ ქიმიაში ჩატარდება. ერთიანი ეროვნული გამოცდები 17 ივლისს ფიზიკის გამოცდით დასრულდება. დღეს წერეთ ბიოლოგიაში ეროვნულების ტესტი, ძალიან ადვილი იყო.
Албат гами мартла да самузат хунмени, самузат хунмет савиге баутсиле блат. Мак опили вад. Име диак аркула савиге. Псашоа си тулис тести иго. Биологиш тести, ари ортули. Та че ми азрит, ола шезлибда, та церас. Руставис Поладис официалური განცხადება. ШПС Руставис Полади ეხმაურება მის წინააღმდეგ განვითარებულ ბოლოდროინდელ მოვლენებს Руставис მეტალურგიულ ქარხანასთან დაკავშირებით. 2013 წლის 12 ივლისს Руставис Поладმა მიიღო თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინება, რომელმაც დააწესა აკრძალვები Руставис მეტალურგიული ქარხნის კუთვნილი წიდის გამოყენებაზე. ეს განჩინება არის ჯერჯერობით უკანასკნელი იმ იურიდიული მოქმედებების სერიიდან, რომელსაც 2013 წლის დასაწყისიდან აწარმოებს Joseph Casemir контролировали компания Картули Полади Ромельц Амаудроулат, а себе отзармеп Залиан Актиурда Уагресет, агрессивный пиар компания Руставис Поладис та пирдада пир миссим плобелис ине агмдек. Акве гвинда давдзинот ром Руставис Полади гансак утребулат ари шешпотебули Joseph Case абсурдули даусабутебели да овелгвар самартлебрю сабудзуас моклебули бралдебебит тамткит себебит садаци самткит сепсром мис тават гахлавт Руставис металлургиули кархнисим плобели. Падри Патаркаци шулма шейдзина Руставис металлургиули кархана 2005 წელს რაც დოკუმენტალურადაც აა დადასტურებული. Патаркацешулис ოჯახის მიერ Joseph Case-ის წინააღმდეგ წარმოებული სხვადასხვა სასამართლო პროცესის ფარგლებში. Руставис металлургиули кархана შეძენილი იყო ბადრი Патаркацешулис ქონების გაყიდვიდან მიღებული ფულადის ახსრებით. Joseph Case-მ ვერ წარუდგინა სასამართლოს რაიმე დოკუმენტი, რომლითაც დაადასტურებდა, რომ მან Руставис металлургиули кархана საკუთარი სახსრებით შეიძინა. 2010 წელს გიბრალტარის სასამართლომ დაადგინა, რომ Joseph Case არფლობს რაიმე წელს Руставис металлургиულ ქარხანაში. 2008 წელს ბადრი პატარკაციშვილის უეცარი გარდაცვალების შემდეგ გაყალბებული დოკუმენტების საფუძველზე და სააკაშვილის ხელისუფლების მხარდაჭერით Joseph Case მოიპოვა კონტროლი Руставис металлургиულ ქარხანაზე, დაიწყო ქარხნის უნიათო მართვა, რასაც შედეგად მოყვა მილიონობით დოლარის გაფლანგვა და უზარმაზარი ვალის წარმოშობა, რამაც საბოლოოდ მიიყვანა ქარხანა გადახდის უუნარობამდე. Руставис Поладმა შეიძინა ქარხნის აქტივები 2011 წლის დეკემბერში და Икисрам равал миллионияни валдебулебебис гастумреба кархнис гадасарченат. Сасамартлос ганчинеба ромлитац айкрзала кархнис кутнили цидис гамоқенеба цармадгенс ахал хели шемшел гаремоебас, радганац эс арис пирвели пирдапири шетева тават карханазе да мизнадис ахавс поладис цармоебис процессис чашлас. Сасамартлос ганчинеба укаргавс карханаз ковелгвар шесацлеблоба шиасрулос месаме пиребтан дадебули грзелвадиани контрактеби. Такмнис имис реалур сапцхэбс ром Руставис Поладма уаритквас цидис гамоқенебазе. Рацим Кесиерат Гамойцовс Асормоцзати Самушават Гилис Дакаргуас Гардамиса Карханаши Арсебули Поладис Армобис Интегрировали Бунебис Катуалистинебит Масал Денма Джач Урма Реакциям Шейдзлеба Риску Искош Деханес Кархнис Хвасац Армо Хазебиса Да Симдзлавребис Ицотхлисунарианоба Садац Пирдапир Дасакмебули Атас Самаси Адамьяни Хсенебули Ганчнебис Мигебиса Сасамаклошесац Луарконо Дац Армодгена Рауден Сериозули Шедегеби Мокободам Ганчинеба Стумце Джозеп Кейсвис Эшедегеби Каргадац Нобили Пирдапир მამნებლობისკენ მიმართული ეს ცინიკური აქტი არის იმის დადასტურება, რომ მან საერთოდ არ ადარდებს ის 2000 ადამიანი, რომელიც დასაქმებულია ქარხანაში, რომ არაფერი ვთქვათ თავად ქარხნის მომავალზე. ეს არის უაღრესად არაკეთილ სინდისიერი ქმედება, რომელიც მიზნად ისახავს ქარხნისთვის უდიდესი ზიანის მიყენებას, რადგანაც Joseph Case კარგად ესმის, რომ მისი სპეკულაციური პრეტენზია განსაკუთრების უფლებაზე განწირულია წარუმატებლობისთვის. Руставис Полади შეშფოთებულია იმით, რომ ქართული სასამართლო ხელს უწყობს Joseph Case მიერ კომპანიის წინააღმდეგ აღძრულ საქმეში, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ 2011 წლის დეკემბერში ქარხნის აქტივები გასხვეს და Руставис Поладზე. Ზუსტად იმავე სასამართლოს მიერ წარმოებული გადახდის უუნარობის საქმის წარმოების პროცესში დამტკიცებული რეაბილიტაციის გეგმის პირობების შესაბამისად, Joseph Case როგორც ცრუ და თაღლითი ადამიანის რეპუტაცია საჯაროდ არის ცნობილი. Магалитет Гибралтари сасамартлоши дасмул китхвазе пасуха Joseph Case мертнишнолуна дагиара, ро месаме пиребиствис пулис диди оденобит гамоцавлис мизнит, ис мзад арис ицруо сасамартлоши. Руставис Полади жер кидев дарцмнебулия, ром картули сасамартло пирвел шесацлеблобистанаве симартлиса да самартлис сахелит уарс этквис картули Поладис цру мотхвнебс.
Ваზიანის სამხედრო პოლიგონზე დღეს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია იმყოფებოდა. Министри полигонзе საჩვენებელ წვრთნებს დაესწრო. Სამხედროები ავღანეთში ISAF-ის ოპერაციაში მონაწილეობის მიღებამდე საბოლოო წვრთნებს გადიან. Საველე წვრთნებში მონაწილეობას 31 ბატალიონი იღებს. ბატალიონი საქართველოში მომზადების გავლის შემდეგ გერმანიაში გაემგზავრება, სადაც ISAF-ის მისიისთვის მზადყოფნისთვის დამატებით მომზადებას ერთითვის მანძილზე გაივლის. Ჩვენი მხარდამჭერების პარტნიორებთან ერთად განხორციელებული წვრთნებია ამერიკელ პარტნიორებთან ერთად. Ეს გახდება რუტინული, იმიტომ რომ ეს თვისებები ჩვენი შერაღებული ძალებისთვის, ეს გამოცდილება იქნება გადამწყვეტი რეალურ საბრძოლო მოქმედებებში ჩვენი ჯარის წარმატებისთვის. Ევანგელი ოპერაცია, ესე იგი, წარმოადგენდა მოტორიზირებული პატრულის კონტაქტზე რეაგირებას ახლოსახაერო მხარდაჭერით. Ეს იყო პირველიც და პირველი პრეცედენტი, რომელიც ჩავატარე დღეს. 31 ბატალიონთან მიმართებაში, როგორც რეალურად ავღანეთში საჰაერო მხარდაჭერა უწევს საზღვაო ქვეითების ქართულ ბატალიონებს ხარს, ანალოგი შექმნით დღეს, უკვე ქართული ავიაციის გამოყენებით. Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მკვლელობაში ბრალდებული ჯგუფის სამი წევრი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დანაშაულში მხილებული და გარდაცვლილს გარკვეული პერიოდის განმავლობაში უთანხმოება ჰქონდათ. ეჭვმიტანილმა შურისძიების მიზნით მკვლელობა დაუკვეთა, რისთვისაც მათ $2000 გადაუხადა. გარდაცვლილი კუთვნილი ტაქსით ტყეში წაიყვანეს და მოკლეს. გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობის და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე მიმდინარეობს. Თანამშრომლებმა მკვლელობაში ბრალდებული დანაშაულებრივი ჯგუფის სამი წევრი დააკავეს, რომლებმაც ფულის სანაცვლოდ უზბეკეთის მოქალაქე ხულოს რაიონის სოფელ ბეშუმთან ტყეში მოტყუებით წაიყვანეს და მოკლეს. გამოძიება დამამძიმებელი გარემოებებში განზრახ მკვლელობისა და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის პირველი ნაწილის D, მეორე ნაწილის E და მესამე ნაწილის G ქვეპუნქტებით.